მოგესალმებით, მე თამუნა უჩიძევარ. Დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. შინაგან საქმეთა სამინისტრო სამცხეთ ჯავახეთში ნებაყოფლობით იარაღის ამოღებისა და ასევე ჩაბარების შესახებ ინფორმაცია საკმაოდ ხშირად ავრცელებს. რატომ გახშირდა ბოლო დროს იარაღის ჩაბარებისა და ამოღების შემთხვევები, ან რატომ არსებობს რეგიონში დიდი ოდენობით აღურიცხავი საბრძოლო მასალა და არის თუ არა ეს საფრთხის შემცველი? დღეს ჩვენ ამ თემებზე ვისაუბრებთ ჩვენს სტუმრებთან ერთად, ბატონ ირაკლი ბარძიმაძესთან, ადვოკატთან ერთად და ასევე პოლიციის ყოფილ თანამშრომელთან, ბატონ ბობა ზედგინიძესთან ერთად. მოგესალმებით, ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. სამხრეთის კარიბჭემ შინაგან საქმეთა სამინისტროდან გამოითხოვა სტატისტიკა იმის შესახებ, თუ რა რაოდენობით საბრძოლო მასალა იქნა ამოღებული 2012 წლის ოქტომბრიდან, ანუ იმ პერიოდიდან, ანუ სტატისტიკა რაც ჩვენ გვაქვს არის 2015 წლის იანვრამდე. და მინდა გითხრათ, რომ ესე იგი ამ პერიოდში 284 მოქალაქემ ჩააბარა შინაგან საქმეთა სამინისტროს ნებაყოფლობით იარაღი და საბრძოლო მასალა, 67 მოქალაქისგან კი 9 კი საფუძველზე ამოიღეს. ასევე ამოღებული მასალებიდან ამ პერიოდში 55 ერთეული ცეცხლსასროლი იარაღია და არის საკმაოდ დიდი ოდენობით საბრძოლო მასალა, ნუ მაგალითად 42952 ვაზნა, ხელყუმბარა 361 ცალი, ერგედე 95 ცალი, ასევე არის ასაფეთქებელი საშუალებები, ნუ მაგალითად ტანკსა წინააღმდეგო ნაღმის ამფეთქი ფალია 3974 ცალი და ასე შემდეგ. ჩამონათვალი წაგუყვანს ძალიან შორს. კიდევ ერთი, რაზეც მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო, ამოღებული მასალების ოდენობის ყველაზე დიდი წილი და ნაწილი მოდის სწორედ ჯავახეთზე. 284 მოქალაქედან, რომელმაც ნებაყოფლობით ჩააბარა იარაღი, 153 ჯავახეთში მცხოვრებია და 67 შემთხვევიდან, სადაც ჩხრეკის შედეგად იქნა ამოღებული, 24 სწორედ ისევ ჯავახეთზე მოდის. ბატონო ვოვა, თქვენგან რომ დავიწყოთ, თქვენ წლების განმავლობაში პოლიციაში მუშაობთ, როგორ ფიქრობთ, რატომ არსებობს ამდენი ამოდენობის აღურიცხავი საბრძოლო მასალა და მით უფრო ჯავახეთში ეს? პირველში მე მინდა მოგესალმო თქვენ და მინდა აღნიშნო, რომ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ საერთოდ იარაღზე, ან რაითაა განპირობებული, რომ ამდენი იარაღი ამოდეს, ეს ჯავახეთი იქნება საერთოდ საქართველოში. ჯერ პატარა ესეთი ექსკურსი უნდა გავაკეთოთ აუცილებლად იმ პერიოდზე, რა პერიოდი ჩვენ განვლეთ. ვართ სისტემატურად გარკვეულ წილად, ასე ვთქვათ, 99 წლიდან ზემოთ საომარ მდგომარეობაში. და ამ საომარ მდგომარეობაში ჩართული იყო საერთოდ საქართველოს მთლიანი მოსახლეობა. დიახ. აქ არ აქვს მნიშვნელობა, რა ეროვნებისა იყო, ვინ იყო და როგორ იყო. და შესაძლებლობები იარაღის მოპოვებისა ყველაზე ფაქტიურად დასაშვები და შესაძლებელი რატომღაც შეიქმნა ჩვენს მხარეში, ანუ სამცხე-ჯავახეთში. თუნდაც იმიტომ, რომ ყველაზე დიდი სამხედრო ნაწილები საბჭოთა კავშირის იდგა ზუსტად ახალციხეში და იდგა ახალქალაქში. ახალქალაქის ის ბაზა, რომელსაც ასე ვთქვათ ახალქალაქის დივიზია ერქვა, დღევანდელ დღეს არის ერთ-ერთი დიდი საყრდენი პუნქტი გიუმრიში, რომაა განთავსებული სამხედრო ნაწილი. ძირითადად გიუმრის სამხედრო ნაწილი დაკომპლექტებული არის აბსოლუტურად იმ საშუალებებით, იმ ტექნიკით და იმ შესაძლებლობით, რომელიც გაგვაჩნდა ჩვენ იმ პერიოდში ახალქალაქში. და ხელმისაწვდომობა ამ იარაღთან ყველაზე მეტად, უფრო ცოტა იმ ჩვენს წარმომადგენლებს გააჩნდათ, ვინც დასაქმებული იყვნენ ძირითადად და დაკომპლექტებული იყო ახალქალაქის დივიზია იმ მოსახლეობით, რომელიც ახალქალაქში ცხოვრობს. და წილობრივად, ასე ვთქვათ, ნინოწმინდის. შესაბამისად, როდესაც დაიწყო გაყვანა ამ ჯარების და გადანაცვლება ნაწილისა, ასე იგი სომხეთში და ნაწილისა, ნუ რუსეთის ტერიტორიაზე რაც გავიდა, დაახლოებით 650-მდე მარტო ეგრეთ წოდებული პროპორშიკი მსახურობდა იქ ახალქალაქელი. ადგილობრივი. ზუსტად ადგილობრივი მოსახლე.
და ვისაც იმ პერიოდზე ოდნავ წარმოდგენა აქვს, იცია რა ნიშნავს პროპორშიკი. ეს ადამიანი, რომელსაც ყველაზე ადვილად ხელი მიუწოდებოდა ამ იარაღთან და მის მოპოვებაზე არავითარ თითქმის პრობლემა უკვე აღარ იყო. კი ბატონო. გარდა ამისა, ამავე პერიოდში და თუნდაც ჩვენი ჯავახეთის ტერიტორია საკმაოდ დაინტერესებული აღმოჩნდა ერთ პერიოდში, როდესაც შეიქმნა ტრაგიკული, ასე ვთქვათ, პერიოდები, რაც ეხებოდა უშუალოდ თუნდაც ყარაბახის საკითხს. ერთ-ერთი მომარაგებელი მოტივი გარკვეულ წილად იმის, რომ იარაღი დაემარაგებინათ, ამას გულისხმობ ბატონო? ზუსტად ამას კი არ გულისხმობ, ეს ფაქტია. და იმ პერიოდში თუ გაინტერესებთ ჩემი აზრი, ვინაიდან ამ პერიოდში მე განვაგებდი მთლიანად ფაქტიურად ეს რეგიონს, ადმინისტრაციულ პოლიციის უფროსი ვიყავი, შესაბამისად მქონდა არამარტო ამათთან შეხება, არამედ უკვე ბრძოლა როგორღაც, რომ ეს როგორღაც შეგვეჩერებინა, მაგრამ რთული იყო ეს პროცესი. ძალზე რთული იყო. შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე, ვინაიდან ამას ყოველთვის მოხვებოდა ხოლმე ხშირ შემთხვევაში ცოტა უფრო პროვოკაციული და შევიწროება ეთნიკური და სხვადასხვა საკითხები. და ამიტომაც თუნდაც ახალციხეშიც ჩვენ ძალიან დიდი რაოდენობით იარაღი ამოვიღეთ. ეს მაშინ როცა თქვენ იყავით? დიახ, არა მარტო მე რო ვიყავი. მე მოვდივარ აქ 81 წლიდან. მე გეუბნებით 81 წლიდან 85 წლამდე, როდესაც მე უშუალო შეხება მქონდა ამას. და უშუალოდ პასუხისგებლობა მეკისრებოდა მე ამ იარაღის, ასე ვთქვათ, უკანონო შეძენილი იარაღის ამოღებისა. მე მხედველობაში მაქვს ცეცხლსასროლი იარაღი და არა გლულულიანი იარაღი. ეს ასეც ქონდა ჩვენ დიდი ოდენობი და ისეც ქონდა. ელემენტარულად გეტყვით, რომ 99 წელში, როდესაც გაიცა შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანება, ჩვენ მოსახლეობიდან ამოვიღეთ აბსოლუტურად ყველა სანადირო გლულულიანი იარაღი. მაშინ გარდა გლობალური იარაღისა სხვანაირი სანადირო იარაღი არ არსებობდა. კი ბატონო. და არ შეიძლებაობდა ვინმეს ქონოდა ერთი წუთით. კი ბატონო. და ამიტომ ეს იარაღი ჩავაბარეთ. ჩაბარდა თბილისში. ამას თელი დიდი ძალიან სირთულეები ქონდა იმ პერიოდში, ვინაიდან გზების გადაკეთვა მიმდინარეობდა იარაღის დაუფლებით. ამას ჩატანა თბილისში ცოტა სხვანაირად უნდა და ეს ძალიან შორს წავიყვას. მაგრამ იმის შემდგომ უკვე როდესაც უფრო გამრთულდა და დამძიმდა მდგომარეობა, მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ აქ იყო უკვე ერთ-ერთი ყველაზე კარგი პოლიგონი, ზუსტად ცეცხლსასროლი უკვე იარაღის დაუფლებისა. თქვენ იცით, რომ აქ რამდენიმე საწყობი მაშინ გაიქურდა, აფეთქდა, კლდის საწყობი, სადაც გეტყვით, რომ 66 ეშალონი ტყვიაწამალი ინახებოდა. 66 ეშალონი, ეს მე გეტყვით, რომ კლდის ბაზა და ის საწყობს, რომელსაც ჩვენ ისა 93 წელში მოხდა. კი ბატონო. ფაქტიურად აღმოჩნდა ისე, რომ ის ამერიკა-კავკასიაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი საწყობი იყო. ეს ეშალონი ცოტა ბევრ ამას ნიშნავს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესოდ მოგვიყვა ბატონი ვოვა ისტორიას, მოკლედ საიდან შეიძლება არსებობდეს რეგიონში ამოდენობის სიარაღი. ბატონო ირაკლი, მე მაინტერესებს თქვენ როგორ ფიქრობთ, უნდა აქვეყნებდეს თუ არა შინაგან საქმეთა სამინისტრო იარაღის ნებაყოფლობით ჩაბარების ან ამოღების შესახებ ყოველთვის ინფორმაციას იმ სიხშირით, რა სიხშირითაც ეს ქვეყნდება შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდზე? როგორ ფიქრობთ, ეს საჭიროა ამის გაკეთება, იმიტომ რომ ეს გარკვეულწილად თუნდაც იგივე ტურისტს ხომ არ აშინებს გარკვეულწილად? ან თქვენ როგორ ფიქრობთ, მოკლედ უნდა აქვეყნებდეს თუ არა? თქვენ თვითონ უპასუხეთ თქვენ კითხვას. ის აქვეყნებს თავის ვებგვერდზე და საკმარისია ჩემი აზრით, არ არის საჭირო ეს. მე სულ ხარამე მინდა ამ იარაღთან და ქვეყნასთან გითხრათ. დიახ. ის რომ ბატონო რა ბძანა და ცოტა კიდე ჩვენ დაგვინდოდა მსუბუქ ფორმებში გვითხრა, თორე ის პერიოდი გავიარეთ და ვიცით და ის კი არა, მე ბატონოვას დღეს არ ვიცნობ, აფხაზეთში ერთად ვიყავით და აქედანაც ჩვენ უკლდის იარას ვისროდით, იქიდანაც კლდის საწყობის იარას გვესროდნენ. მაგაზე არ არის საუბარი, იმდენად იყიდებოდა და იზარცვებოდა, მაგრამ მე სხვა რამე მიძეზა მინდა გავამახვილო ყურადღება. ინახეთ, 298 მოქალაქე ჩააბარა ნებაყოფლობით. 67 ჩხრეკის შედეგად ამოიღეს.
მთელი ახალციხისათვის ნათლად არის ცნობილი გიორგი კაპანაძის საქმე, რომლის ინტერესებსაც მე ვიცავ და რომელმაც კატეგორიულად განაცხადა, რომ მას ცეცხლსასროლი იარაღი, ანუ ავტომატი ჩაუდეს. დიახ. და ეს ავტომატი შედგება 4 სხვადასხვა ავტომატიდან. ბატონობა ჩემზე კარგად იცის, იმ ნომრები აქვს ავტომატს და იმ ნომრიანი სხვადასხვა 4 ნომერი. ეხლა სამხრეთის კარპჭე თითქმის ყველა კი, აი მე მინდა მარტივად თქვა. თუ აი ამ 294-მა მოქალაქე მართლაც ჩააბარა, ძალიან კარგია, მაგრამ საეჭო გარემოება იცით რა არის. მე ხლა მარტივად მინდა ახსნა გახსნა. დღეს კრიმინოგენული მდგომარეობა არ არის კარგი. თუ ბატონობა დამეთახა თუ თვეში მოხდება ერთი ქურდობა. დიახ. და ამ ერთ ქურდობას ვერ გახსნის პოლიცია. ეს იქნება იმ თვეში 100% გაუხსნელი რაოდენობა საქმეების. მე აქ უნდა წავიდე. მაგრამ თუ ამ ერთ ქურდობას დაემატება 7 ან 8 წვიაწამლის ნებაყოფილობით ჩაბარება ან ჩხრეკა, იქ დაიწყებენ და მეორე შეწყვიტავენ გამოძიებას. ეს გამოვა 5% გაუხსნელი, გამოვა რომ ქურდობა არ გახსნეს, მაგრამ გახსნის პროცენტმა აიწია 95. ბატონო, ანუ უხეშად რომ ვთქვა, ამით იწერს ქულებს შინაგან საქმეთა სამინისტრო, ამას გულისხმობთ თქვენ ბატონო. მე გულისხმობ ერთ რამეს. აი ეს 294 მოქალაქე. კი ბატონო. მათ რომ ჩააბარეს. დიახ. ამის კონტროლი არსებობდა, მოდიოდნენ, გამოკითხვა ხდებოდა. ამით უნდა დაინტერესდეს ის ორგანოები, რასაც ქვია შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექცია. ნამდვილად ამ 294-მა მოქალაქემ ჩააბარა თუ ეს დოკუმენტები შექმნა ადგილზე პოლიციის უფროსმა და გაიმაგრა საქმე. აი აქამდე როცა მივახცევთ, ეს ეჭვები მე აღარ მექნება. რატომ მექნება? იმიტომ რომ ადვოკატი ვარ. და დღეს მიდევს არსებითად საქმე, სადაც სამმართველოს უფროსი ამბობს ერთ რომ ავტომატით გიორგი კაპანაძე გარბოდა ხვილისის მიმართულებით ბოდიშით, ახალციხის მიმართულებით და დავიჭირეო და დანა მეორე თანამშრომელი ამბობს რომ გიორგი კაპანაძეო გარბოდაო ხვილისის მიმართულებით და ისე დავიჭირეთო. სამმა დიდმა მაღალჩინოსანმა ის ვერ გაარკვია საით გარბოდა გიორგი კაპანაძე რომ დაიჭირეს ავტომატზე ანაბეჭდის კვალი საერთოდ არ არის და ნუ ძალიან ბურუსით მოწმის საქმეა. ამიტომ მე შემიძლია ვივარაუდო რომ თუ ბოდიში დავამთავრე. თუ ეს ყია წამალი. დიახ. ასეთი როდენობით მართლა ჩააბარეს, კარგია, ვერ დავდებ ბრალს. მაგრამ თუ ამ ყია წამალში აი ეს ფანდია ჩატარებული, მაშინ ჩვენ ხვალ ყველა საშუალებების წინაშე ვართ, იმიტომ რომ მაშინ პოლიციას ქონია აღურიცხავი ყია წამალი და აღურიცხავი ცეცხლსასროლი იარაღი. კი ბატონო. მე რას შვებით? ბატონო, მოვას კითხოთ, აი ეს გარკვეულ ფანდზე საუბრობთ, შეიძლება მე ვიკითხე რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით, ბატონო? არ გამოგადგებით არავის ამ შემთხვევაში ადვოკატად. მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, როდესაც ჩვენ საუბრობთ ნებაყოფლობით ჩაბარებაზე, მე რამდენადაც ვიცი, როგორც იურისტი, რა ვიცი, ასევე რკვევი, ნებაყოფლობით ჩაბარება ეს იმას ნიშნავს, რომ სისხლის სამართლის საქმე არ აღძრულა და არ აღიძრება. ამიტომ იმ სათვალავში, რომელსაც ჩემო ირაკლი თქვენ თვლით, არ შედის. პირველ რიგში ამიდავით, თორე იქ პურტანიძე იყო თუ კაპანაძე, მე არ ვიცი რომელ ფაქტთან გავთ ეს საუბარი, მე უბრალოდ შემიძლია განვიგოთ. 264-ს თუ ისინი ამბობენ რომ ნებაყოფლობით ჩაბარებულია, ეს გახსნის საქმეებს არ ეთვლება. არა, არა, ეს სისხლის სამართლის საქმე არ იღძრება. თუმცა 67 ის რაც ხრეკით ამოიღეს, ეს ხრეკით ეს შეიძლება ფაქტთან დაკავშირებით ჩატარდა ჩხრეკა, ჩხრეკაც ისე ვერ ჩაატარებ. ან შეიძლება ოპერატიული ინფორმაციის რაღაცა გარკვეულწილად მიწოდების საფუძველზე შეიძლება ჩატარდეს, ან რაღაცა საკითხთან დაკავშირებით. ამ ჩხრეკებზე შეიძლება თუ სხვა საბაბი რაღაცა არ არის, აღიზარდეს და უშვა სისხლის სამართლის საქმე, მაგრამ ის რომ 264-მა ნებაყოფლობით ჩააბარა, რანაირი არაღიც არ უნდა იყოს, რა რაოდენობისაც არ უნდა იყოს. ეს გახსნის საქმეში პოლიციას არ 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 ბატონო არავითარ იმაში ეგ გასაგებია თქვენც მინდა გკითხოთ თქვენ როგორ ფიქრობთ მითუმეტეს პოლიციის ყოფილი თანამშრომელი ბზანებით როგორ ფიქრობთ აი ეს აღჩინოსანი ბაბა დიახ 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 ა როგორ ფიქრობთ უნდა აქვეყნებდეს შინაგან საქმეთა სამინისტრო ყველა ასეთ ფაქტზე ინფორმაციას რატომ რითი გამყარებთ კი ბაბა არ რითი გამყარ პირველ რიგში რომ მოსახლეობა იყოს ინფორმირებული და ესეთი რაღაცა სადაო საკითხი რო არ წარმოიშვა რომ მიგ ნებაყოფლობით ჩააბარა. ეს იმას ნიშნავს, რომ მაგ დევნის ქვეშ პიროვნება არ ემყოფება და შეიძლება ვიღაცას კონდეს იარაღი და შემთხვევით ის რო ქუჩაში არ აღმოჩნდეს ან სანაგვე იმაში ურნაში. აი იმისათვის საჭირო არის, რომ ის მოსახლე მიცოდეს, რომ თუ ნებაყოფლობით ჩააბარებს, მის მიმართ სამართლებრივი დევნა არ მოხდება, არ განხორციელდება. კი ბატონო.
ეს ბევრის მანიშნებია. ეს ამ ფაქტს ეს უკვე პროფილაქტიკა. აუცილებლად, ეს აუცილებლად. გარდა ამისა, ხა ჩვენ ხანდისხა ვაყენებთ ხოლმე საკითხს, რომ მე მაპატეთ ხა როგორც ყოფილი თანამშრომელი გეტყვით პირდაპირ. რატომაც არა, კაცო, რატომ თავისი მუშაობის შესახებ ინფორმაცია რატომ არ უნდა დადოს? რომელ ტურის შეშინდება მაპატეთ ის, რომ ნებაყოფლობით ვიღაცამ იარაღი ჩააბარა? რომელ ქვეყანაში არ არის დაშვებული? ეს ხომ უსვამს ხა ეს იმას ბატონობა, რომ ჩვენ შეიარაღებულები ვართ? რომ რეგიონში არსებობს დიდი ოდენობით აღურიცხავი იარაღი, რა? გითხრათ, რომ დიდი ოდენობით. Ну, ის რაც ეს ჩვენ გვაქვს ძალიან მცირე. გითხარით, საიდან აგვაქვს ეს იარაღი და საიდან ქონდა? ან ეს შესაძლოა საიდან გამოიხატა? თორე ბატონ ირაკლის ახსოვს, როდესაც 93 წელს აფხაზეთში წავედით, 34 ავტომატი ნაიმან რაც უნდა ხე სასაზღვრო ნაწილის წარმომადგენლებმა ჩაყარეს დინარეში და იქიდან ამოვიღეთ ის იარაღი და იმით წავედით ხოთაშორი, იმიტომ რომ ჩვენ იარაღი არ ქონდა. მაშ ესე იგი ახლა ვთქვათ, რომ მოდით პოლიცია თუ მუშაობს და მართლაც ნებაყოფლობით აძლევს საშუალებას ადამიანებს წამოვიდნენ ასეთ დათმობაზე, რომელიც შემდეგ შეიძლება რაღაც უბედურებაში ვარ გამოიყენოს. რა ჯობია? კი ბატონო, თუმცა ნებაყოფლობით ჩაბარებასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, თუ შეიძლება თქვენთან გადმოვალ კითხვით ბატონო ირაკლი. 236 მუხლი პირდაპირ არის მითითებული მაღაზიაში. კი. რომ თუ ნებაყოფლობით მოხდება სისხლისამართლის საქმე, არ აღიძვრება. კი ბატონო. კი ბატონო, სამხრეთის კარიბჭეს ჰქონდა ასაკ და მე თქვენ გეტყვით გამოთვლის ახალ წეს, სადაც გახსნილი შეეთულებათ ზუსტად ეს ფაქტები და ამის აი ეს 284 ფაქტი მათ ეთულებათ გახსნილი სტატისტიკაში. შეიძლება რომ ამას გადმოგიგზავნით, მე დაგიდებთ აქ და გამოუშვებთ სამხრეთის კარიბჭეში და ნახავთ როგორ ეთულებათ ეს 284 ფაქტი გახსნილად. გახსნილად, ანუ მათ გახსნეს ეს და გახსნეს ის რომ ჩააბარა. ხო, ნებაყოფლობით ჩააბარა. ნებაყოფლობით რომ ჩააბარა და რომ არ იყო ვინმესი სხვისი გამოტანებული და ასე შემდეგ. ამას გამოთვლის წესში ლევეს ლამაზად იყენებენ და შვენივრად აქვს სტატისტიკა აწყობილი. არ ვიცი, ახლა ახალი აღრიცხვა როგორია, მაგრამ სამართლებრივად პედაგოგი სამართლებრივად წარმოუდგენელია 236 მუხლი, როდესაც ბოლოში პირდაპირ მიუთითებს. ნებაყოფლობით ჩაბარებულ ესე იგი ფეთქებად ეს არ დაიწყება, დაწყებული შეწყდება. სისხლის სამართლის ძებნა არ ხდება. კი ბატონო, მოკლედ სამხრეთის კარიბჭეს ჰქონდა საკმაოდ რთელი სტატია, მინდა გითხრათ, 33 წლის მამაკაცი ფსიქიურად დაავადებული აცხადებდა, რომ მას სამართალდამცავები დაემუქრნენ, რომ ის სამართლის შენობაში წაიყვანეს მუქარით, სადაც აჩვენეს ტყვიები და უთხრეს, რომ ეს იარაღი თავზე უნდა აეღო და სანათლოდ მას თავაზობდნენ 500 ლარს. მე მინდა კითხოთ ბატონო ირაკლი, თქვენ როგორ ფიქრობთ, სწორედ ასე ამოღებული, ოღონდ ამოღებული ბრჭყალებში იარაღი ხომ არ აქვს ხშირ შემთხვევაში შინაგან საქმეთა სამინისტროს? ამ ფაქტზე პროკურატურამ 333 მუხლის დაიწყო გამოძიებაც და მოყვა რეაგირება. თქვენ როგორ ფიქრობთ, მოკლედ ამ ფაქტს როგორ ხსნით? მოგახსენებთ, მარტივ რამეს გეტყვით. გიორგი კაპანაძის ცემის ფაქტზეც, როცა ავტომატი ჩაუდეს, დაიწყო გამოძიება სამცხე-ჯავახეთის სახალხო პროკურატურამ. გავიდა წელიწადი იმის მერე, აცხადებს კაცი რომ ამოიცნობს სამმართველოს უფროს კალანდაძეს, რომელმაც პირადად ცემა. და იქ არის სასწრაფო გამოძახებული, რომ გადაარჩინა სასწრაფომ ნაცემი მომაკვდავი გიორგი კაპანაძე და თან ხაზი გაუსვით. დაკავებული შეყვანილი ყავთ პოლიციაში საბუთებით პირველ საათზე და სასწრაფო პოლიციის სამართლოს შენობაში მომაკვდავ გიორგი კაპანაძეს გონზე მოყვანას ცდილობს 12 საათზე, 12 საათზე რაღაც წუთებზე, ანუ თუ შეყვანილი არ იყო, იქ როგორ ასულიერებდნენ, ხო? ამის მიუხედავად დღემდე არაფერი გამოძიებულა და მეტი არაფერი გეტკინო თქვენ და მე, ამათმა ეგ გამოიძიონ. ახლა მეორეს გეტყვით, როგორ ფიქრობთ ახლა, თუ ეს არაფერში არ უნდა ჩაეთვალო და სტატისტიკაში არ უნდა ჩაეთვალო და მსგავსი 500 ლარი რატომ უნდა შეესთავაზოს სამართლო, თუ ეს არ ეთვლება ამაში? დიახთან, როგორც ის აცხადებს და ეს ჩვენ გვიწერია კიდეც ის აცხადებს. მაპატეთ, იცით ახლა მე ცოტა მე უხერხულ მე უხერხულებ ამაზე. ის თუ თქვენ იცით რომ ფსიქიურად დავადებულია, მინდა გითხრათ რომ ის აცნობიერებს. არა, მაპატეთ, ხედავთ თქვენც აცნობიერებთ რა თქმა უნდა. ასე არ შეიძლება ისე თუ ფსიქიურად დავადებულია, მაშინ როგორ აცნობიერებს, მაპატეთ? აი როდესაც ჩვენ საუბრობთ რაღაცაზე, ახლა ერთი მხარეც არის და მეორე მხარეც. რატომ გონიათ რომ ის აცნობიერებს ამას და თვითონ ეს ბატონი არ იგონებს?
ის ვინც არის არა ჩვენ ბატონო თქვენ რას ფიქრობთ მოკლედ ასეთი ფაქტი იყო მოგახსენებთ ახლა არა კი ბატონო რას ამბობენ კი ბატონო თქვენ რას ფიქრობთ ხომ არ მე ვერაფერს ვერ გეტყვით ბატონო მე ფაქტის შესახებ არაფერი არ ვიცი და წარმოდგენაც არ მაქვს მაგრამ ფსიქიურად დაავადებული ადამიანის ასე გობით გადამოხატვა კი ბატონო უხერხულია კი ბატონო ეს უკვე სამარ ბაბაძე ცილდები ჩვენ სამართლებრივ ჩარჩოს მოსაზრებები ჟურნალისტიკური კვლევა ეს ცოტა სხვა საკითხია მაპატიო ის რაც გამოძიება უნდა დაადგინოს აბსოლუტურად სამართლებრივად ბატონმა ჩემმა კარგმა ირაკლიმ იცის რომ თუ ის ფსიქიურად დაავადებულია მისი ჩვენება რამდენად სანდოა ესეც კიდე შეიძლება თუ შეიძლება და გადმოცემ შეიძლება ფსიქიურად დაავადებული ეს უკვე ცოტა საკმაოდ ჯერ ფსიქიურად დაავადებულს რომ უძრავით არ ბატონობა თუ შეიძლება ერთსაც დავამატებ ამავე დღეს ვიდრე სამხრეთის კარიბჭე სტატიას გამოაქვეყნებდა ეს ბიჭი უკვე ეს მამაკაცი 23 წლის მამაკაცი მამასთან ერთად ახალციხის რაიონულ სამართლოში მიიყვანეს ამას უკვე ყვება мама რომელსაც არ აქვს ფსიქიკური პრობლემები და როგორც мама ამბობს მის შვილს ხელი მოაწერინეს ის არ მინდა შემეშალოს мама ესწრებოდა და მერე უკვე ვიდრე უკვე რომ გამოუშვეს და მოკლედ როცა პირველად მიიყვანეს სამართლოში მან არ მოაწერა ხელი იმ დოკუმენტზე რასაც ეუბნებოდნენ რომ ხელი მოეწერა და საღამოს უკვე მამასთან ერთად მიიყვანეს ახალციხის რაიონულ სამართლოში ამ ფაქტს უკვე ჩემთან ყვება мама და როგორც мама ყვება მისმა შვილმა მოაწერა ხელი მისივე თხოვნით და ამბობენ რომ ის იყო რაღაცა ლურჯი ცელოფანი და მასზე იყო რაღაც დაკრული თეთრი მასზე მოაწერა ხელი და ასევე კიდევ სხვა ფურცლებზე მოაწერინეს ხელი ამას უკვე мама საუბრობს სტანდარტული იქნება ან ხრეკის ოქმი იქნება გაფორმებული სხვანაირად არ შეიძლება. დიახ, მაგრამ თუ ამ იარაღთან შეხება არ ქონი არც მამას და არც შვილს ხელს რა ზეაწერინებენ ბატონობა. უკვე მე საღამოს. საღამოსია ლაპარაკი. თქვენ თვითონ ის რაზეც მოაწერინეს ხელი ნანახი გაო? არა, არ მინახავს რა თქმა უნდა, მის ნათქვამს საუბრობ. ახლა ეს მისი ნათქვამია. ამ თქვენ შეგიძლიათ ელემენტარულად მაგევე პროკურატურაში თუ არის ის ხელ სამართლის საქმე, აზრ ელემენტარულად გაიკითხოთ. ის ან რა ცელოფანის ის იყო პარკი რომელსაც ესე იგი ამოღებას ექვემდებარებოდა და ის ნივთები ეწყოში და აბა ის მაგას იმ თეთრ ქაღალზე ხელს არ მოაწერინებდნენ ჩემო ირაკლი მე მგონი ასეა არა ან ჩხრეკის ოქმი არის თან ჩაბარების ან ჩაბარების ან ამოღების ოქმი უნდა იყოს ისე რომ ასე ზერელე ჩვენ თქვათ რომ რაღაცაზე ხელი მომაწერინეს ზემოდან დაკუგულებით ხომ არ უნდა ვივარაუდოთ რომ პოლიციელები თავისი ძებულია როგორც ცდილობენ რომ სხვა სააღებინონ თავზე ეს აბატე რაღაც მაიდამაც ფსიქიურად დაავადებულს უნდა აღებინონ მას ეს ზემოქმედება ადვილია თუნდაც ამ არგუმენტით თუნდაც ამ არგუმენტით არა ბატონო პირიქით ყველაზე ძნელი ზუსტად ის ფსიქიურად დაავადებულთან მან შეეშალათ პოლიციელებს როცა ფსიქიურად დაავადებულს წაიყვანეს და მან დაადგა და არ მოაწერა ხელი იმიტომ რომ მას შეში არ აქვს თუ ეს ფსიქიურად დაავადებული ჯერ ბოდიშს ვიხდო მეორე, ჩვეულებრივი ადამიანს თუ მიიყვანენ იქ ის მოაწერდა ხელს, თუ დააშინებდნენ, თუ ვერ დააშინებდნენ, ვერა. მაგრამ ერთი მომენტი არის რა. თუ ქუდი ამოიღეს მისგან დღეს. ქუდი ან შარფი. და ეგ იყო იმ რუჩელოფანში. ბადის გაგება შეგვიძლია, მაგრამ თუ დღეს ნახავთ რომ მისგან იარაღი ამოიღეს, ესე იგი ახლა სიყალბეთ ჩაუდენიათ, იმიტომ რომ ხო გახსოვთ რასაც ხადებდა ის კომ იარაღზე მომაწერ არ ვაწერდიო ხელსო. გამოდის რომ საღამოს მოაწერეს ხელი. თუ ეგეგრი. ამიტომ მაგის დადგენა მარტივია. თუ გვითხრეს და არ გითხრეს რომ საიდუმლო გრიფიტა შენახული ახლა. მაგრამ ერთი ძალიან ცუდი მომენტი დგება. ეს კითხვებს ბადებს და კითხვები უნდა დავსვათ არ უნდა გვეშინოდეს. კითხვებს ბადებს ეს ყველაფერი ვითარება იქიდან გამომდინარე რომ იცით რა როცა მოქალაქე ნებაყოფილობით აბარებს ახალ ქალაქში მით უმეტეს და ბატონობა სწორედ აღნიშნეს ხელი წერტილი იქ ჩვენ არ გვინდა მე არ მინდა რომ ვინმეს დაავიწყდეს რომ ამათმა ჩახალიანი გამოუშვეს რომელიც ჩვეულებრივი ექსტრემისტია პირდაპირ ამბობ რუსეთის აგენტი ექსტრემისტი რამდენი იარაღი მოიღეთ მაგისგან ბატონობა თქვენ როცა იარაღს იღებდით თქვენ ასეთ რამე არ ჩახალიანისგან გაქვთ ამღებული არა მე სხვა რამე მინდა რა როდესაც მარტო ეს მაზია ახლა გვარების დასახელება არა დავიწყებ ეს არის უზარმაზარი არმე 2500 კაციანი მან და რაზმი იყო, რომელსაც ხელმძღვანელობდა ერთ-ერთი დღევანდელ დღეს უკვე წარჩინებული ადამიანი და შეიძლება დეპუტატიც არის.
ხომ მაგას არ ვა ბატონობა მე სხვა რამე მინდა ვთქვა ბატონი ვოვას დროს როცა ბატონიობა იარაღს იღებდა ესეთ რამე მას არ ჭირდებოდა და ის საშვალებები რაც მაშინ იყო დღევანდელი თავ შევადაროთ ჩათვალეთ რომ შეიძლება ფრონტის ხაზზე იდგნენ იქიდან რომ იარაღი რაც კი შეიძლება და ორი წელი ვაზნაც რო აიღოთ ანუ არ ჭირდებოდათ მოგონება და რამის მოტანა იმდენი იარაღი იყო რომ იმას ცდილობდნენ ამოიღოთ თავზე საყრელი ამოსაღები საქმე იყო და წვალობდნენ და ეს ტექნიკური საშვალებები მაშინ არ იყო ეხლა მე ვამბობ 284 მოქალაქედან 153 ახალქალაქიდან არის რა. ანუ 153-მა მოქალაქემ რომელიც რატო ინახავდა მაშინ დღემდე ამ იარაღს, ხო? ბოდიში და ბატონო. უცებ დღესდილით გაიღვიძა რა ხნა საქართველოს. რამე ეკონომიკური სასწავლო წინსვლა მოახდინა და მიხვდა რომ ბძოლა აღარ იქნება საქართველოს. რატომ ჩააბარეს ეს იარაღი? თავისინებითო რა, რო ამბობ. კი ბატონო. ეცს ბადებს რა რომ ესე ადგენენ და ახალქალაქში უცებ შეიცვალა ვითარება კრიმინალური სიტუაცია გაუმჯობესდა და რატომ ჩააბარეს მაშინ თქვენ როგორ გიქნით მე ასე არ ვიცი მე რა ჩააბარე თქვენ რას ეჭვობთ მე ვეჭვობ რომ აი ეს 284 მოქალაქე კრიტიკულად უნდა გამოიკვლიოს თუნდაც საპარლამენტო საგამოძიებო უწყებამ თუნდაც სხვა უწყებამ და დაადგინოს მართლა ეს 284 კაცი იყო თუ აი თქვენ რომ ფსიქიურზე აღნიშნავთ ხელი მოაწერეს რომ მაგისტანებია იქ კი ბატონო, ბატონო, თქვენ მინდა გითხრათ, ძალიან გახმაურებული ფაქტი იყო, როდესაც ახალქალაქში ბებიადაშვილი შვილი მოკლეს, მინდა გითხრათ, რომ ექსპერტიზამ დაადგინა, რომ სპეცდანიშნულების ტყუებით იყო მოკლული ეს ორივე ადამიანი. თქვენ როგორ ფიქრობთ, ზოგადად ამ აგურიცხავი იარაღის არსებობა დანაშაულს ხომ არ ზრდის? ზოგადად ბებიადაშვილის იარაღი ეს სპეცდანიშნულების ტყუებით მოკლეს, ანუ ეს ტყუები, რომლებიც ზოგადად გაყიდვაში არ არის, ასე ვთქვათ, და ადვილად ხელმისაწვდომი არ არის. მაგრე არის მთელი რიგი იარაღი რომლის ტყვეები გაყიდვაში არ არის მაგრამ ხალხთან შეიძლება ინახებოდეს ესე იგი ინახება იმ ადამიანებთან ვისაც ამის ასე ვთქვათ აი როგორც ეგან გითხარით რაღაცა შეხება გააჩნია გნებავთ წდომა და გნებავთ იმასთან წდომა ვისაც ეს არ და სამი და იყიდა ეს იარაღისათვის განკუთვნილი ესე იგი ტყვეები მას ვიღაცამ პოლიციამ გადასა რის მტკიცება თქვენ გინდა? პროკურშიკმა ყოფილმა არა, მე ამის მტკიცება არ მინდა. უბრალოდ ასე აგურიცხავი, ასეთი აგურიცხავი იარაღის არსებობა ხომ არ ზრდის დანაშაულს? თქვენ საკმაოდ კარგი შეხება ხდება და კითხეთ იმას ის ტყვიები საიდან მოიპოვა? მე ამ ბრალდებულთან შეხება საიდან მექნებოდა სასამართლოს ხდებებსაც არ ეძლებოდა. ბრალდებულთან იმოდენა გამოკითხები რო ჩაატარეთ, რატო არ კითხეთ იმად? ის იარაღი საიდან გაჩნდა? მithumetes ის პომერატი ფოტო საიდან შეიძლებოდა გაჩენილიყო? კი ბატონო. საიდან და შეიძლება საიდანაც ჩამოვიდა, იქიდან ჩამოიტანა. თქვენ რა გონიათ აჭარაში ნაკლებათა იყო იარაღი? და დღესაც ნაკლებათ არის იარაღი? რუსული ბაზები აჭარაში. კი ბატონო, ზოგადად რეგიონში ის ფაქტი რომ არსებობს აგურიცხავი იარაღი, ხომ არ ზრდის დანაშაულს? ამას გეკითხებით ბატონო. ყოველთვის არის მაგისი პირობა და ამიტომ მე ზოგადად მივესალმები თუ ამის საშუალება გდა მარტო წელს ნებაყოფლობით იქნებოდა თუ აი რაღაცა ხრიკები და თუ ვიღაცა აი შიშის რაღაცა სინდრომის ჩანერგვით ჩააბარებინ ეს იარაღი და უფრო მეტი ახალქალაქს მე მაგალითად ამას მივესალმები. ამ ფაქტს მიესალმები. თქვენ ცოტა ყმაწვილები ბზანდებით შედარებით, მაგრამ ამ კაცს უნდა ახსოვდეს, ცოტა აი 90-იანი წლები იყო, 92 წელი, მე 93 წელი, როდესაც იქ ჩვენი უმაღლესი წარმომადგენლები მთავრობისა, მათ შორის შინაგან საქმეთა მინისტრი, მისი მოადგილე, სხვათაშორის იმ პერიოდში პარლამენტის ორი წევრი იყო. როდესაც ჩამობრინდნენ და ოფიციალურად რუსებისგან იარაღის წაღებას აპირებდნენ, ვერტალიოტებს იმის რაცახა ვერტფრენი დააკავეს და მთელი ერთი კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა მოლაპარაკება დღევანდელ ზოგიერთ ლიდერთან. და ისეთ პიროვნებას მოლაპარაკება რომ შინაგან საქმეთა მინისტრი გაენთავისუფლებინათ. კი ბატონო. ბატონო, ნამდვილად გეთანხმებით, უფრო ერთი მომენტია და მან დასამატებელი. თუ ეს ასე არ ჩააბარეს და ეს ფასადურია, ჩვენ ვიღუპებით, ესე იგი ფასადურად, მეტი არა. მე მაგის თქვა. თუ ეს ჩააბარეს, ვის რა უნდა გაეხარდეს? გაეხარდეს კი არა, მეცხრეცაც უნდა ვეციო. 153 კი არა, ეხლა რომ 500 მაკაცმა ჩააბაროს, ახალქალაქში მე არ გამიკვირდება, პირიქით გამეხარდება. 153-მა რა 500-მა რო ჩააბაროს არ გამიკვირდება, ვიტყვი რომ ექნებოდათ აუცილებლად და ჩააბარეს და გამეხარდება, მაგრამ თუ ეს არის წორე, ეს არის წინსულა ჩვენი ქვეყნის ბოდიში და თუ ეს არის ფასადური ჩვენ დავიღუპეთ. ერაკლე, ერაკლე, მე ერთ რაღაცა ისა მჯერა. აი მე როგორც არ უნდა იყოს. ფასადურია თუ ასეა თუ ისე, ამ იარაღის ნებაყოფლობით ჩაბარება ხდება თუ სხვა რაღაცა გარკვეული დათმობები. და ხდება ამ იარაღის ამოღება, რომელიც უნებართოა ბატონებო.
და არ არეგისტრირებული იარაღი ეს. ხო, პოლიციას არ უნდა კონდეს მეთქი, ჩუმად შენახული, მაგას ვაუტური. ხალხისგან თუ ამოიღეს, რახრიგიც გინდა გამოიყენო. უნდა ჩაბარდეს და ეს არის ძალიან დიდი პრევენცია. სხვა დროს რაღაცა გარკვეული შეიძლება არ ვიცი, მერთმა დაგვიფაროს, მაგრამ რაღაცაღაცები როცა ხდებოდა ჩვენთან აი მის გამეორება და შესაძლებლობა უკვე არ შეიქმნება. კი ბატონო, მოკლედ თქვენ ფიქრობთ, რომ რაფორმითაც არ უნდა იყოს ამოღებული, ყველა შემთხვევაში მისასალმებელია, იმიტომ რომ მისასალმებელია და დამიჯერეთ, რომ თქვენც უნდა მიესალმებოთ. იმიტომ რომ ეს უკვე არის სამართალდამცავების ხელში და არა რაღაცა შემთხვევით პიროვნებაში. მე გეთანხმები, თქვენ ერთ მომენტი რა. რაფორმითაც გინდა, ოღონდ თუ მოსახლეობის განიღებენ. თუ თვითონ უდებთ საწყობში და მერე მოსახლეობას ხელსაწერდებენ, თვითონ ჩამაბარეო. აი ეს არის მეთქი დამღუპველი, თორე ისე მოტყუებით, მოფერებით თუ მუქარით მოიტანე, ძალიან კარგია. მე რამდენადაც ჩვენს პერიოდში ყოველ შემთხვევაში ასე იყო. როდესაც განაცხადი კეთდებოდა ამოღებოდა იარაღის, შესაბამისად ყველა იარაღს აქ თავისი ნომერი წეგა როგორც აღნიშნეთ. თუ უნომრო იყო იმის მითითებაც ხდებოდა და გარკვეული ხნის შემდგომ ეს თვეში ერთხელ თუ კვარტალში ერთხელ ამ იარაღს ჩვენ ყველაფერს ვიღებდით. თავისი ოქმები, თავისი ყველაფერი და ჩავქონდა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ვაბარებდი. განადგურებაზე. ის ცალკე სპეციალისტი ცალკე კეთდებოდა. რომ ეს მასრების გადამოწმება თუ ის იყო ხრახნლულიანი იარაღი და გლულულიანი ჩოლებრევად ნადგურდებოდა. და დამერწმუნეთ ახლა ვიღაცას თუ ჩადება უნდა და რაღაცისათვის, ნუ მაგისათვის. იქიდანაც შეიძლება უკვე წამოიღებენ. იქიდანაც არ წამოიღებენ და არც იმ იარაღს არ გამოიყენებენ, რომელზე უკვე დარეგისტრირებული აქვს რომ მიიღო. მაშინ უკვე თვითონაც ვარდება იმ ხერხულობაში. თუ მოგცეს ინფორმაცია კი ჩვენ არ მოგცეს. თქვენ შეიძლება არ მოგცენ, მაგრამ ვიღაცა არ გამოითხოვა. ყველა შეუძლია გამოითხოვოს, ელემენტარულად ნომერაცია მიდის იქ. ყველა მასრას აქვს თავისი ნიშანი. კი ბატონო, ჩვენ უკვე ჩვენი გადაცემა ბოლოსკენ მიდის, ბოლო კითხვები მინდა დავსვა. ბატონო ირაკლი, რადგანაც ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების სათავეში ყოფნის დროს ამ სიხშირით არ ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ იარაღი ჩააბარეს, იარაღი ამოიღეს, რატომ მაშინ არაბარებდნენ, ვერ ახერხებდა ამოღებას მას ჩინდელი ხელისუფლება, რატომ აი ამას ისევ შინაგან საქმეთა სამინისტროს აი კი ბატონო, რატომ ბატონო ну ицет ехла рато верабаребдნენ ან рато арабаребдნენ ის ვის ვიზეც ჭირდებოდა აბარებინებდნენ კიდევაც და იჭერდნენ კიდევაც და ვისთვისაც არ ჭირდებოდა ის იარაღი ინახებოდა რომელიც დღესაც ინახება შეიძლება ვიღაცეებთან ანუ დანარჩენი ახლა გამოიტანეთ თქვენ დასკვნა მოვეშოთ კასრების დადგმული კასრების თეორიას მე სხვა რამე მინდა ვთქვა თქვენ როგორ მიხედავთ რა არ ხდებოდა ეს ამ სიხშირით ხელისუფლების პირობებში ბატონო ხელისუფლების პირობებში შეიძლება ბევრი შეიძლება ბევრი ხდებოდა და არ აფცელებდა ინფორმაციას კი მალე ვთქვა მალე იახ იახ ისმენ წინა ხელისუფლების პერიოდში შესაძლებელია ბევრი რამე ვილაპარაკოთ მინუსზე ხარვეზე მაგრამ ის რომ ახალქალაქის რეგიონში სწორედ სიმშვიდე და ის გარემოება ფლიანათ ააწყო, ააწყეს მათ და დღეს იკარგება და ცუდია, ეს ნამდვილია. რაც შეეხება იარაღების ჩაბარებას, ამაზე ახლა მე ვერ გეტყვით, რატომ მაშინ ვერ აბარებდნენ ბევრი და რატომ ახლა აბარებს ბევრი. აჰ, ეს არის გეუბნებით კიდევ ერთხელ. ან კარგია და ბოლოს მობეზრდათ იარაღის შენახვა და მოიტანეს და ჩააბარეს, ან ცუდია და იმიტომ რომ გამოძიება მაჩვენებელი აიწიოს, ხდება გარკვეულწილად რაღაც ცენების დადგმა. თუ ერთია ძალიან კარგია, თუ მეორეა ძალიან ცუდია. და ეს ძალიან ცუდიას ეჭვი რომ გამოირიცხოს, რაღაცა აი ეს კონტროლ აი ამ მექანიზმი უნდა იყოს, ისეთი რომელიცაც ხალხს ეჭვს აღარ დაუტოვებს, რომ ეს 284 კაცი მოვიდა და ჩააბა. ირაკლი, თქვენ ხო შეგიძლიათ ელემენტარულად მაგსაკითხთან დაკავშირებით, აი ეს აღრიცხვით მე რა უფლება მაქვს იქ მივიდე და შევეკითხო ამას, ხომ? აი ეს აღრიცხვა როგორ ხდება, რა ფორმით ხდება და თუნდაც ნებაყოფლობით ჩაბარებული იარაღი დღევანდე დღეს სად იმყოფება? მაგაზე ინფორმაცია ნებისმიერ შეუძლია მოგცეთ იქ ვინც არის და თქვენ თუ დაინტერესებული იქნებით უნდა მოგცეთ. მოკლედ თქვენ არ შეგაქვთ ეჭვი რომ ეს სწორედ იმ კანონის დაცვით ხდება ჩაბარებაც და ამოღებაც? სხვანაირად კანონის დაცვით თუ არ გააკეთე, მაშინ სისხლისამართლის პასუხისგებლობა ის საკითხი უნდა დააყენოს შულო. მეტი სხვა მანდარი ორი ან არ უნდა აღძრა საქმე იმიტომ ნებაყოფლობით ჩაგაბარა თუ ნებაყოფლობით არ ჩაგაბარა და შენ ამოიღე მაშინ ამოღების ოქმით ხდება და
დგება პასუხისგებლობის საკითხი. კი ბატონო. თუ პასუხისგებლობის საკითხი არ დადგა, მე ვიცი რომ ის იმაში არ უნდა შედიოდეს. რა ძახი ანუ გახსნ თუ საერთო დანაშაულის რაოდენობაში. მე ვერ წარმომიდგენია რომ ოპერატიული მუშაობა შეიძლება ჩვენი რა იქნება გახსნის პროცენტი. ოპერატიული მაგა არაფერ შუაში არ არის. გახსნის პროცენტი ოპერატორებს არ მუშაობს. დღეს უკვე არის. ახალი მეთოდი შევიმუშავეთო გახსნისო და რატო ნახეთ ის ახალი მეთოდი და ნახავ. კი ბატონო, სუს ბოლო კითხვა მინდა დაგისხვათ, გარკვეულად ვისაუბრეთ კიდეს თითქმის ამაზე, მაგრამ ზოგადად გასაგებია რომ დიდი ოდენობით უკვე ამოღებულიც იქნა ჩააბარა კიდეც მოსახლეობა, მაგრამ ის რაც ჯერ ისევ რჩება მოსახლეობაში, ეს საფრთხის შემცველი ხომ არ არის? აა, როგორ არის? აი ამაზე მინდა რომ ნებისმიერ შემთხვევაში არ არის რეგისტრირებული იარაღი, ეს არის არამარტო მოსახლეობისათვის, ქვეყნისათვის. ქვეყნისათვის, რა თქმა უნდა. კი ბატონო, მაგრამ კი, მაგრამ მე დღეს ამაში მაინც ვარ დარწმუნებული რომ ის ძალა ნამდვილად გააჩნია ჩვენ პოლიციას, საშუალებებთან ერთად ძალაც გააჩნია და იმის სურვილიც აქვს ახლა ის რომ ვიღაცას რომ ამ მსგავსი რაც ვთქვათ იმ დროს შესაძლებელი იყო სეპარატისტული ძალებიდან გამომდინარე დღეს მსგავსი ვერ გაბედონ. ეს ამაში დარწმუნებული ვარ ახლა. რაშიც მადლობა ეთქმით. წინას იმის წინას თუ დღევანდელს მადლობა სულ ყოველთვის ვიტყვი მე რა. მე უბრალოდ ერთ რამეს ვამბობ რომ ალბათ განვითარდები ჯერ კიდე დღეს კიდე ახალგაზრდა ქვეყანა ვარ და ალბათ დავიხვეწებით შემდგომი ხელისუფლების გადაბერებებიდან 2 3 5 მოვა და ალბათ მივახცევთ იმ კონდიციას რომ ეს საფათო არ იქნება დღეს საფათო. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა, როგორც მოვისმინეთ, რა ფორმითაც არ უნდა იყოს იარაღი ჩაბარებული, კარგია რომ ის უკვე აგურიცხავი აღარ არის და სამართალდამცავების ხელშია. ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ადვოკატი ირაკლი ბარძიმაძე და პოლიციის ყოფილი უფროსი ბატონი ვოვა ზედგინიძე. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, ნახვამდის გმადლობთ რომ გიყურებთ.